Rodis Dahma Urabs, Prokuratura Zurab Juanias Gardatsvalebis Detalebs, Premieris Tragikuli Gardatsvalebidan 8 წელი გავიდა. Მისი ცხედარი 2005 წლის 3 თებერვალს საბურთალოს ქუჩაზე ნაქირავე ბინაში აღმოაჩინეს. Premieris ოჯახის წევრებს და ახლობლებს დღემდე არ ჯერათ იმ ოფიციალური ვერსიის, რომელიც მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით გავრცელდა. Დასმის მიხედვით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბუნებრივი აირის გაჟონვის შედეგად დაიღუპა. Ოჯახი და მეგობრები აცხადებენ, რომ ჟვანია მოკლეს. Გარდასრული პრემიერის ძმა იქვე დასცენს, რომ საქმე მალე დაიხსნება, დღეს დი ახლობლები მისაფლავთან კიდევ ერთხელ შეირვიბნენ. Zurab Juanias gardatsvalebis merve tselsats ojakhis tsevrebi da megobrebi traditsiulat didubis panteonshi sheikribnen. Sva tslebisgan ganskhovebit dghevandel shekrebaze qvela imets gamotkvamda rom momoval 3 februars Zurab Juanias mqlelebis vinaoba tsnobili ikneba. Ravtsi imedi cher kido maqs nakhot rogor ikneba. Nagrabialurat adabiadi agar ari da. Is rats davkarget. მას ვერაფერი ვერ შეავსებს და წლები გადის და არაფერი არ იცვლება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დანაშაული გაიხსნება და ყველა ვინც მასში მონაწილეა იქნება იმის შესაფერისად დანჯილი, რაც დაიმსახურა. და ბევრი ადამიანი იქნება ამ საქმეში არის გარეული უფრო სწორედ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ლურსმანი სააკაშვილის პოლიტიკურ კლუბში. გარდასრული პრემიერის ძმა გოგა ჟვანია ამბობს, რომ გამოძიება წინ მიდის, თუმცა დეტალებს არ აკონკრეტებს. გამოძიება აქტიურად მიმდინარეობს, არის ახალი ინფორმაციები. ამ ინფორმაციებზე ხდება ახლა მუშაობა გამოძიების მხრიდან, ხდება ძველი ინფორმაციებზეც მუშაობა. ეს პროცესი ახლა საკმაოდ აქტიურ ფაზაში არის შესული. დეტალების გაცხადებისგან ჯერჯერობით თავშევიგავე. Zurab Juanias მეგობარი ხათუნახოფერია იმეც გამოთქვამს, რომ სიმართლე მალე გაირკვევა. პრემიერ-მინისტრის სავარაუდო მკვლელის შესახებ ინფორმაცია ოჯახს მან რამდენიმე თვის წინ მიაწოდა. თუმცა გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, მისი ვინაობის დასახელებისგან თავს იკავებს. ჩემ განცხადებაზე უფრო მეტად საინტერესო არის თქვათ ის განცხადება, რომელიც გააკეთა მიხეილ მაჭავარიანმა, როდესაც მან პირველად თქვა, რომ ზურას მკვლელობის დღეს. ანუ ესეთი ფორმულირება გაუკეთა თავის ვიზიტს. შეხვედრა ზურასთან და ბევრი ფაქტები, თქვათ იგივე ირაკლი ოქროაშვილის დაფიქსირებული ფაქტი, შემდეგ ესე ვთქვათ ნახევრად გადათქმული ესეთი ორაზროვანი. ექსპრემიერის საფლავთან დღეს მისი თანაგუნდელი ზურაბ ნოღაიდელიც იმყოფებოდა, თუმცა კომენტარის გაკეთება არისურვა და დიდუბის პანთეონი მალე დატოვა. ნოღაიდელისგან განსხვავებით აქ არ გამოჩენილა ნაციონალური მოძრაობის წევრები. მე მგონი ისინ მოდიან ხოლმე უბრალოდ უფრო დილით, რაღაცაერად გვერდებიან, რომ აი ზამთს. Zurab Juanias ბურუსით მოცული გარდაცვალების შესახებ სიმართლის დადგენას პრემიერ-მინისტრი ხელისუფლების ვალდებულებად მიიჩნევს. ექსპრემიერის გარდაცვალების დღესთან დაკავშირებით ბიზინა ივანიშვილმა დღეს სპეციალური განცხადება გააცელა. ახალგაზრდა ქართული დემოკრატიისთვის მისი გარდაცვალება დიდი დანაკლისი იყო. ქვეყანამ დაკარგა საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი, გონიერი და ჩამოყალიბებული პოლიტიკოსი. მას უდიდესი წვლილი მიუძღვის მთავარი დემოკრატიული ინსტიტუტის, საქართველოს პარლამენტის ჩამოყალიბებაში. 8 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს მოსახლეობას თავისი პრემიერ-მინისტრის ტრაგიკული და ბურუსით მოცული სიკვდილის შესახებ გამოუცხადეს. ხალხი დღემდე ელოდება პასუხს და ჩვენ ვალდებულნი ვართ პასუხი გავცეთ. ქართულმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რა მოხდა რეალურად. მე ვარ ქართველი და მაშას ადამე ვარ ევროპელი. I am Georgian and therefore I am European. ამ ისტორიული ფრაზის ავტორი პოლიტიკაში მწვანეთა მოძრაობიდან მოვიდა. 1993 წელს მოქალაქეთა კავშირის გენერალური მდივანი, 2 წლის შემდეგ კი პარლამენტის თავმჯდომარე გახდა. 2001 წლის საპროტესტო გამოსვლების დროს პარლამენტის თავმჯდომარეობიდან გადადგა და ოპოზიციაში ღიად გადავიდა. ვარდების რევოლუციის ტრიუმვირატის წევრი და დიდი გავლენის მქონე პოლიტიკოსი 2-წლიანი პრემიერობის შემდეგ საბურთალოს ქუჩაზე ერთ-ერთ ბინაში გარდაცვლილი იპოვეს. ოფიციალური ვერსიით შვანია ბუნებრივი აირის გაჟონვის შედეგად დაიღუპა. ოჯახი და მეგობრები რამდენიმე წელია ეჭვს გამოთქვამენ, რომ ვერსია შეთხზულია და პრემიერ-მინისტრი მოკლეს.